ქსნის სასჯელაღსრულების დაწესებულებაში გარდაცვლილი პატიმარი 21 წლის მიხეილ ბაზაზიანი წუხელვე სახლში გადაასვენეს. სასჯელაღსრულების სამინისტრო გარდაცვალების მიზეზად გულის შეტევას ასახელებს, რასაც ოჯახი არ ეთანხმება და ირწმუნება, რომ პატიმარი მოკლულია. ბაზაზიანის ახლობლებს ინფორმაცია პატიმრის დაღუპვის შესახებ ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ მიაწოდეს. ფაქტთან დაკავშირებით სახალხო დამცველს ოფიციალური განცხადება ამდრომდე არ გაუკეთებია. მიხეილ ბაზაზიანი სასჯელს ქსნის საპრობილეში ქურდობის ბრალდებით იხდიდა. მარწმუნებნე პატიმრები, ეს არ იყო ერთი დანარეკი, რეკავდნენ რამდენჯერმე, ვეხოცებოდი, რომ აღარ დარეკოთ, იმიტომ რომ მე არ მჯერავს, რომ ბავშვი არის გულით მკვდარი, იმიტომ რომ ბავშვი არანაირად არ არის გაშავებული. ექსპერტიზა ჩაუტარდა და გული გადაცვლილი არ იყო, გულმა დავარტყამა. ატყვას მე არ მჯერავს რა ვიცი.